და ისევ საქართველოს სვანეთი ტურისტების მისაღებად უკვე მზად არის მესტიაში ზამთრის სეზონი ოფიციალურად გაიხსნა. სიახლეებია სამთო-სათხილამურო კურორტ თერთმულზეც, სადაც 3 ახალი საბაგირო ჩაერთო. ამიერკავკასიაში ყველაზე გრძელი სასრიალო ტრასა თერთმულზე არის. აქ დღეიდან 4 საბაგირო და 8 სასრიალო ტრასა იმუშავებს. დღეს იგი პირველად სლალომში საქართველოს თასის პირველი ეტაპი გაიმართა. თერთმულის ფერდობზე საქართველოს თასის გათამაშების ეტაპი ტარდება პირველად. მე ვიტყოდი, რომ ერთნაირად ძლიერი მნიშვნელობა აქვს როგორც მთას, ასევე ჩვენ შეჯიბრებებს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში საქართველოს თასის ეტაპებზე ირკვევა თუ რომელი სპორტსმენი გაიტანს ჩვენი ქვეყნის სახელს საერთაშორისო არენაზე. მე მემზადები ახლა ყაზახეთში მსოფლიო უნივერსიადისთვის. ეხლა ჩამოვედი თერთმულში, იმიტომ რომ ტრასები იძლევა გარკვეულ შესაძლებლობას, რომ ვიხტუნაოთ, გქონდეს მაღალი სიჩქარე და კარგი ხარისხის თოვლი. არაერთი ჯერ ეროვნულიდან შემდგომ საერთაშორისო შეჯიბრება ჩატარდება და რაც ყველაზე მთავარია, გარდა იმისა, რომ ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს, პირველ რიგში ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ სპორტის ზამთრის სახეობების განვითარება შეუწყობს ხელს. ეს არ არის მხოლოდ ქართული მოვლენა, ეს იქნება მართლა მსოფლიოში ერთ-ერთი უსერიოზულესი პერსპექტიული კურორტი. იმდენად დიდი პერსპექტივა აქვს განვითარების. ეხლა რაც არის, ეს ხო ძალიან მაგარია, მაგრამ განვითარების პერსპექტივა აქვს კიდევ უკეთესი და ამას ემატება ეს მართლა საოცარი ბუნება, სადაც ეს კურორტი გაიხსნა, რომ მე ყველას ვეპატიჟები მოვიდნენ, დატკბენ და ისწრიალან. ჩვენ წელს 2 მნიშვნელოვანი ნიშნული გადავახეთ, 6 მილიონზე მეტი საერთაშორისო მოგზაური და 2 მილიარდ ამერიკულ დოლარზე მეტი საერთაშორისო შემოსავალი ტურიზმიდან. 2017 წელი და ზოგადად ზამთრის სეზონი ასევე წარმატებული იქნება და ამის საშუალებას გვაძლევს ჩვენ მიერ გაწეული სამუშაოები, მათ შორის მარკეტინგული კამპანიები და იმ ჯავშნების რაოდენობა, რომელიც უკვე არსებობს მესტიაში სასტუმროების თვალსაზრისით. უნიკალური თვითონ კურორტი არის იმით, რომ აქ უნიკალური ხედები და ბუნება, ასე ვთქვათ, თოვლის ხარისხი არის ძალიან მაღალი, არის ახალი ტრასები და რასაკვირველია კულტურული მემკვიდრეობა, რაც აქვს სვანეთს, მასთან ერთად ეს კურორტი მე ვფიქრობ, რომ ევროპაში რამოდენიმე წელიწადში იქნება ერთ-ერთი საუკეთესო.